მოგესალმებით ყველას. ბას გიტარის ამპი გამაძლიერებელი მინდა რომ დავაწყო და მაგისთვის გამოვიწერეთ, ან გავტესტავ რა არის ვალგა არ ვალგა თუ რამე მე თქვენს გირჩევთ. Ну, ესეც 300 ვატიანი AB კლასის გამაძლიერებელი გახლავთ. ეხლა მე ჯერ ეს არ ვიცი, არ ჩამირთავს, ეხლა უნდა ჩავთო. Უბრალოდ ეხლა იყო ორი ვარიანტი, ესეთი 6 ტრანზისტორზე და იყო რელის გარეშე, ამას აქვს რელე, ну, სპიკერის დინამიკის დამცავი რელე იქნება, რამე რო იყოს, რელე გათიშავს და ჩარტვა გამორთვისას დელეის გააკეთებს, პატარა დაგვიანებას და იმ ჩარტვის ტკაპუნა ხმებს და გათიშვაზე დინამიკმა იცის წარწყმა ხოლმე. დენის პირველი პიკური შევარნილი ძაბვის დარტყმა იმას არ გააკეთებს და ამიტომ ასეთი გამოვიწერე, ბარემ კარგი და ნახოთ რა იქნება. ყველასაც შეეხება, ესე იგი მუშაობს 20 ვოლტიდან 90-მდე რეინჯში და ორმაგი ძაბა 200 არ უნდა აღემატებოდეს. კარგი, ყველაფერი შევერთე. აბა გაუშვათ ახლა და იმედია კარგი აწყობა და არ გაუშვებს კვამს და ცეცხლს. ერთო. წავიდა. აქა ინტო, აგარანტილ. აჰა. Aint. Evicho. Evicho. Vara magaria. Shevertep ekhol musikas. Esets ase shevertebulia chveni gamazlierebeli dinamikze. Dinamiki ari sadgats 100-150 vati, zustad arvitsi. Sound card-ზე შეშდებული ხა ჩვენი გამაძლიერებელი, ჩავრთავ და ნახოთ აბა როგორი ხმა იქნება. ლად ბოლომდე ვერ უწევ. ააფხრიცინა დინამიკ და შეიძლება დამიწვას. ესე იგი ძალიან მაგარი მოშნი გამაძლიერებელი გამოვიდა. ცოტა არის შემთხვევა და რაც მთავარია, ეხა გავთიშავ. რელე მუშაობს. ანუ ჩარტვაზე ცოტა უნდა დრო. გამაძლიერებელი მუშაობს იდეალურად, კარგ ბასებს აკეთებს. ახლა ის გადამრჩენია, რომ ავაწყო ყუთი და ეს დინამიკი გადავაქციო ბას გიტარის კომბათ. ნახოთ აბა როგორი გამოგვივა, საინტერესო გამოვა იმედია. მოკლედ გამაძლიერებელი მუშაობს, ჩამოვიდა საღი. დავაერთეთ რადიატორზე, მივეცით ყובה. გავუშვით საუნდ კარტიდან სიგნალი და მშვენივრად იმუშავა. ერთადერთი პრიამპი დაჭირდება, პრიამპის გამოწერილი მაქვს იმის განხილვასაც ჩავწერ და თან დავიწყებ ეხა ამათ აწყობას და ვნახოთ როგორი გამომივა. ამას დავადგამ ზუსტად ამ სიგანის ყუთს და ვეცდები რომ ერთიანობაში გამოვიდეს ჩვენი ბასის კომბი. ამ
ჩემ ბასის დინამიკზე ხამას დრაივერი და რამე არა გაჭიდება მოგეხსენებათ ბას გიტარას. ვამუშავებდი აი ამ გამაძლიერებელს, ეს იყო სადღაც 50 ვატიანი, მე ჩავსვი 80 ვატიანი ტრანზისტორები და გადავაკეთე თვითონ გამაძლიერებელი და ეხა კიდე უკეთეს გამაძლიერებელს აუწყობ და იქნება სუფთა და იდეალური და იქნება ძლიერი ბას. ეს გამაძლიერებელი სადღაც 300 ვატი უწერია, 250, ნუ 150-იც რომ დამჩეს იქნება იდეალური. ახლა დინამიკზე იქნება კარგი შეთავსებული 150 ვატიანი კომბი, არა ცოტა. ასე რომ ნახოთ აბა რა იქნება, დაველოდოთ შემდეგ ვიდეოებს. აქ გამოიწერეთ ვიდეო და ლაიქით. თუ იმას ქონიათ ასეთი გამაძლიერებელი გამოწერილი და პრაქტიკაში როგორი კმაყოფილები ხართ, ესეც დაწერეთ.